ბატონმა პრეზიდენტმა ტრამპმა საბოლოოდ გადაწყვიტა გამარჯვება დამარცხებათ აქციოს და მე მხოლოდ ირანს არ გულისხმობ. მარკ, იცი, ჩვენ ორ შორის ყოველთვის უფრო ოპტიმისტი შენ ხარ, ასე რომ ამ კითხვას შენ გადმოგცემ. მაშ, ირანთან დაკავშირებით ოპტიმისტი ვიქნები. როცა უკვე 60 დღეზე მეტი გავიდა, რადგან მემორანდუმი ცოტა მეტი ვიდრე 60 დღის წინ გაფორმდა, ამერიკელებმა ეს შეთანხმება ირანთან გააფორმეს. და მაშინ მას მგონი ცაის შეთანხმება ეწოდებოდა. ყველას ახსენებდნენ ვერსალის ხელშეკრულებას, რომელმაც პირველი მსოფლიო ომი დაასრულა. მაგრამ ბევრი ადამიანი თქვენსავით ამბობდა, რომ ეს საშინელებაა. ტრამპმა კაპიტულაცია გამოაცხადა. ეს საშინელება და რომ მოგიყვანოთ თქვენი ბოლო სიტყვები, ის გამარჯვებას დამარცხებად აქცევს. დიახ. მაგრამ სიმართლე ისა, ბოლო 60 დღეში რა მოხდა? უნდა დაწყებულიყო მოლაპარაკებები ბირთვულ პროგრამაზე, მას შემდეგ რაც თითქოს ჰორმუზის სრუტის საკითხი მოგვარდებოდა. და ეხლა ჰორმუზის სრუტის საკითხი არ მოგვარებულა. ეს 60 დღე რეალურად არც კი დაწყებულა. მოლაპარაკებები ბირთვულ პროგრამაზე კი საერთოდ არ დაწყებულა. ამ ყველაფერს ამიტომ ამბობ, რატო? იმიტომ რომ თუ პესიმისტი ხარ, იტყოდი, ტრამპი დათმობდა და იქნებოდა ცუდი შეთანხმება. ობამა ორის შეთანხმების მსგავსი. ეს არ მომხდარა. პირიქით, რუთი შეგიძლია იდეო კიდეც, რომ ირანის ბლოკადა მტკიცია როგორც კლდე. მათი ეკონომიკა ინგრევა. მათ ხალხს წყალი არ აქვს, არც ელექტროენერგია. მათ ჯარისკაცებს ხელფას არ უხდიან. რეჟიმი ძალიან მძიმედ სუსტება. ყოველ დღე მათი მდგომარეობა უარესდება. ისინი საერთაშორისო დონეზე იზოლირებულნი არიან. შეიძლება ჩინელები და რუსები სიტყვიერ მხარდაჭერას უცხადებენ, მაგრამ რეალურ დახმარებას საერთოდ არ უწევენ. ირანის რეჟიმი უზარმაზარი ზეწოლის ქვეშ. სრული ომის გარეშე. ნავთობის ფასების მკვეთრი ზრდის გარეშე, პირიქით, ნავთობის ფასები დასტაბილურდა, შეიძლება ომის დაწყების დროინდელზე მაღალია, მაგრამ ბევრად დაბალია, ვიდრე ომის პიკზე იყო. ეს ხომ არ არის გამოფიტვის ომი, რომელიც ამერიკას შეუძლია მოიგოს. კარგი, პირველ რიგში მართლა მე არ მიყვარს გამოფიტვის ომები. ეს ომი უკვე შეიძლებოდა მოგვეგო და აი პრობლემა. ეკონომიკური სანქციები რეჟიმის წინააღმდეგ. ეს შესანიშნავია. მე ამას სრულად ვემხრობი და მართალი ხარ, შეიძლება ამ ზეწოლის ქვეშ დაინგრეს. პრობლემა ისაა, რომ ამ დროს ირანის ხალხიც იშლება ამ ზეწოლის ქვეშ. და ისინი მზად იყვნენ ამისთვის, ზუსტად ისე, როგორც ისრაელები ყოველთვის მზად იყვნენ ბევრი საფრთხისა და რაკეტების ატანისთვის, რათა საქმე ბოლომდე მieყვანათ. ირანის ხალხი ამ მხრივ მართლაც გმირულად იქცეოდა. აი პრობლემა, მათ იარაღი არ აქვთ. და რეჟიმი არის ჯიჰადისტური, ისლამისტური რეჟიმი, რომელსაც იდეოლოგია ამოძრავებს და საქმე მხოლოდ ბიზნესურ გამჭრიახობას, ან მის არქონას არ ეხება. და ხო, ისინი წნეხის ქვეშ ინგრევიან. და ირანის ხალხისთვის ქუჩაში გასვლა ისევ პრობლემურია, რადგან რევოლუციური გვარდია, ბასიჯის მილიციები და არმია მათ ცხრილავენ. ასევე ხდება საჯარო მოედანზე სიკვდილით დასჯები, რათა არავის გაუჩნდეს ამის გაბედვის სურვილი. ასე რომ ეს ერთი პრობლემაა. მაგრამ მე ვიტყოდი, რომ კიდევ უფრო დიდი პრობლემაა. ეს დაკავშირებულია ისლამური რესპუბლიკის მხრიდან გამარჯვების აღქმასთან და ახლო აღმოსავლეთში აღქმა თითქმის ისეთივე მნიშვნელოვანია, როგორც რეალობა. როცა ამბობთ, კი და ტრამპის ადმინისტრაციამ არანაირ შეთანხმებას არ მოაწერა ხელი, თქვენ მართალი ხართ, რადგან რეჟიმმა თქვა უარი და იმის ნაცვლად, რომ ეთქვათ, კარგი, იცით რა, თქვენ მორჩით ახლა. პრეზიდენტი ტრამპი ბევრჯერ დაემუქრა. თუ ამას არ გააკეთებთ, მე დაგარტყამთ და საერთოდ გაგაქრობთო და მსგავსი რაღაცები. მან ეს ინდენჯერ თქვა, რომ მათ გააცნობიერეს. ეს იმ ბიჭს გავდა, რომელიც მგელი ყვიროდა. ისინი აღარ უჯერებენ მას. ამბობენ, არა, ჰორმუზის სრუტე ჩვენს კონტროლქვეშაა. ახლა ზუსტად არ ვიცით, რადგან ტრამპისგან ერთ რამეს ვისმენთ, ხოლო ისლამური რესპუბლიკა ჰორმუზის სრუტესთან დაკავშირებით სრულიად საპირისპიროს ამბობს. და რთულია იცოდე, ვის უნდა დაუჯერო. მაგრამ ერთგვარად ამას მნიშვნელობა არ აქვს, რადგან მთავარი ისაა, რომ ისინი კვლავ ამტკიცებენ ამას, კვლავ ამბობენ ამას, არაფერი გამოვა.
ჩვენ ვაკონტროლებთ მას. ასე რომ ბირთვულ ნულაპარაკებებამდე ან სხვა რამემდე მისვლაზე საუბარიც კი ზედმეტია, რასაც ისინი აკეთებენ, ეს დროის მოგებაა. ეხლა მათ ბევრი დრო არ აქვთ მათი ეკონომიკის გამო და ამისთვის მე ნამდვილად ვაქებ პრეზიდენტ ტრამპს. რასაც ამ მომენტში არ ვაქებ, ეს არის ის, რომ ის მუდმივად საუბრობს ამაზე. ისე თითქოს ვინმეა ვისთანაც შეიძლება საუბარი, ან თითქოს რაიმე შეთანხმებაა. ერთის მხრივ ის ამბობს, ისინი მატყუარები არიან და ვინიც ისინი მატყუარები არიან, ისინი ამბობენ, რომ ხელშეკრულებას გააფორმებენ, მაგრამ შემდეგ არ აკეთებენ ამას და ამაზე ტყუიან. დიახ, ასეა, ასე რომ საკუთარ სიტყვებს მოусმინეთ, პრეზიდენტო ტრამპი. მე ვფიქრობ, რომ ის მეტ პატივისცემას იმსახურებს. სინამდვილეში ვფიქრობ, ლოგიკა აქვს იმ განცხადებებს, რომლებსაც ზოგიერთი ადამიანი არათანმიმდევრულად მიიჩნევს. დიახ, ერთ დღეს ამბობდნენ, რომ მათ ქვის ხანაში დააბრუნებდნენ დაბომბვით, ხოლო მეორე დღეს კი ცეცხლის შეწყვეტის მოლაპარაკებებზე მიდიან, რაკებებზე მიდიან. და ერთ დღეს ამბობენ, რომ ამ ხალხს ვერ ენდობი, ხოლო მეორე დღეს ამბობენ, რომ შეთანხმების მიღწევა სურთ. ხომ ასეა? ვფიქრობ, ეს ფსიქოლოგიური ომის საკითხია, რომ ამით მათ წონასწორობიდან გამოხავს. და ვფიქრობ, სიმართლე ისაა, რომ ბოლო 60 დღის განმავლობაში რა დათმობა გაუკეთა მან მათ. და რაც მე ვხედავ, არც ერთი. ამაში ის ძალიან კაფიოა. ამბობს, რომ თავარი საკითხია და ეს გუშინაც კიდევ ერთხელ თქვა. მან თქვა, რომ ამერიკელებისთვის ყველაზე ცუდი რამ იქნება, თუ ამ ხალხს ბირთვული იარაღი ექნება. და მე ყველაფერს გავაკეთებ, რაც ჩემს ძალებშია, რომ მათ ბირთვული იარაღის მოპოვება ვერ შეძლონ. სხვა ამერიკელი პრეზიდენტებისგან განსხვავებით, აშკარაა, რომ მას აქვს სამხედრო მოქმედების ვარიანტი და მზად არის გამოიყენოს იგი. მაგრამ თუ მას აქვს მზადყოფნის სტრატეგია, რომელიც მიგვიყვანს ამ წერტილამდე სრულმასშტაბიანი ომის გარეშე, განსაკუთრებით ნოემბრამდე, შენ ადრე თქვი, რომ იცი, ირანელები უბრალოდ დროს იგებ. მაგრამ ეს სულელური სტრატეგია, თუ დრო შენს წინააღმდეგ მუშაობს და დრო ირანის რეჟიმის წინააღმდეგ მუშაობს. შეიძლება პრეზიდენტი ტრამპი უბრალოდ უნდა ეს საკითხი ნოემბრის არჩევნების შემდეგამდე გადაავადოს. შეიძლება ამის შემდეგ მას მეტი თავისუფლება ექნება სხვა რაღაცების გასაკეთებლად, ხო ასეა? შეიძლება ნოემბრის შემდეგ, თუ ნავთობის ფასები გაიზრდება, მისთვის ეს აღარ იქნება ასეთი მნიშვნელოვანი. რადგან მას აღარ მოუწევს არჩევნებში მონაწილეობა. ამიტომ ყველა ამ მიზეზის გამო ირანის პერსპექტივიდან დროის მოგება სულელური სტრატეგია. რას აძლევს ეს მათ? მეტი ეკონომიკური ზეწოლა. მას კიდევ 2 წელი აქვს. 2 წელიწადში რეჟიმი შეიძლება დაეცეს. 2 წელიწადში მას შეუძლია სრულმასშტაბიანი ომი დაიწყოს. 2 წელიწადში მას შეუძლია გამოფიტვის ომი გააძლიეროს. გამოფიტვის ომზე ერთი რამ არის. ეს გავს ისტორიას, როცა ბაყაყს ადუღებულ წყალში აგდებენ. ის მაშინვე ამოხდება. მაგრამ თუ მას ქვაბში ჩასვამ და წყალს, იცი, ნელ ცეცხლზე გააჩერებ, ის ვერ ხვდება რომ უნდა ამოხდეს, რადგან ტკივილი ნელ-ნელაა და ბოლოს ბაყაყ იცი ხვდება. ასე რომ სანქციების შედეგად, ნელა, მაგრამ აუცილებლად მათი ეკონომიკა ინგრევა. რუთი კითხავდი, რა მოხდება, როცა ისინი საკუთარ ჯარისკაცებს ვეღარ გადაუხდიან? რა მოუვათ მათ? ისლამურ რეჟიმს რა მოუვა, როცა ვეღარც ბასიჯს და ვეღარც რევოლუციურ გვარდიას გადაუხდიან? ეს ხომ არ არის გამარჯვების სტრატეგია? და დამეთანხმე, რომ ნოემბრის შემდეგ შეიძლება ტრამპს. რა ქვია ამას? მას მეტი არჩევანი ექნება. გაფსოდეს, ამბობენ, რომ ნოემბრის შემდეგ ის ძალაშეზღუდული პრეზიდენტი იქნება, განსაკუთრებით თუ პრობლემური კონგრესი ეხოლება. ასე რომ, სწორედ იქ შეუძლია მას ცვლილებების შეტანა, სადაც პრეზიდენტს ჯერ კიდევ აქვს ძალაუფლება საგარეო პოლიტიკაში. ამიტომ ნოემბრის შემდეგ მას აქვს შესაძლებლობა შეინარჩუნოს გამოფიტვის ომი. შეუძლია გაამკაცროს, ან კიდევ ერთხელ დააჩქაროს მოვლენები. ამიტომ მას მეტი არჩევანი აქვს. ირანული პერსპექტივიდან დროის მოგება არაფერს წყვეტს. კარგი, ესე რომ იცით, ამას ესე შეხედვათ შეიძლება. და სინამდვილეში ესე შეხედვა კარგიცაა. აი, პრობლემა. თქვენ არ ითვალისწინებთ ისლამისტურ მენტალიტეტს და თქვენ ისე ლაპარაკობთ თითქოს, რასაც ამბობთ არის, ნახეთ, იცით მერე რა მოხდება. როგორც მდუღარე წყალში მყოფი ბაყაყის შემთხვევაში. მაგრამ იცით და ჩვენ ზუსტად არ ვიცით. თქვენ ამბობთ, რომ რუსეთს და ჩინეთს მათთვის რეალური დახმარება არ გაუწევიათ. ამაში ასე დარწმუნებული არ ვარ პირველ რიგში, მაგრამ აქ მინდა ვთქვა კიდევაც. მინდა ერთი რამ აღვნიშნო ყველასთვის, ვისაც შეიძლება ეს ჩემზე არ ესმის. რომ ამას ვამბობ, როგორც პრეზიდენტ დონალდ ტრამპის დიდი ხნის მხარდამჭერი და სწორედ ამიტომ შემიძლია ამაზე ასე კრიტიკულად ვილაპარაკო, რადგან ეს არ შეესაბამება. ეხლა ახლო აღმოსავლეთში რამდენიმე რამ ხდება, რაც ჩემთვის დიდი იმედგაცრუებაა. იმიტომ, რომ სწორედ ეს არ შეესაბამება მის ზოგად ნაბიჯებს, რომელსაც მხარს უჭერდი და რომელიც ჩემთვის ბრწყინვალე იყო. ეხლა კი ვისაუბროთ სხვა არენებზე, რომლებიც ირანს უკავშირდება. მოდით ვისაუბროთ და როცა ვსაუბრობ გამარჯვებაზე და მარცხზე, ვისაუბროთ გაზაზე და შემდეგ ლიბანზე. ასე რომ მოდით ერთი წუთით გაზაზე ვისაუბროთ. ისრაელში არსებობს დავა, დებატი ასე ვიტყოდი. ადამიანებს შორის, რომლებიც ამას ამბობენ. სინამდვილეში გაზაში დარჩენილი ჰამასის ტერორისტების რაოდენობა ისეთივეა, როგორიც იყო 7 ოქტომბრამდე.
ეს არის პირველი. და მეორე, რომ გასულ კვირაში ისრაელმა მართლაც თავშეკავებულად მოეკიდა 7 ოქტომბრის ტერორისტებისა და სხვების დევნას. ამასობაში უფრო დიდი პრობლემა ის არის, რომ ჯერედ კუშნერი, ტრამპის სიძე და ახლო მრჩეველი გუშინ ეგვიპტეში წავიდა და შეხვდა ჰამასის ტერორისტებსა და ლიდერებს. ეს თავისთავად შემაშფოთებელია. და ეს მშვიდობის საბჭო, რომელიც სინამდვილეში ეს თითქოს ზღაპრების ქვეყანაა, რადგან ჰამასი არ აპირებს განიარაღებას. და საერთოდ ეს ტექნოკრატიული, ასე ვთქვათ, რეჟიმი, რომელიც თითქოს უნდა აიღოს კონტროლი, სავსეა ჰამასისა და ფათახის წარმომადგენლებით. და იცით, მე საერთოდ არ მგონია, რომ ეს იმუშავებს. მაგრამ ჯარედ კუშნერი იქ წავიდა, რომ ჰამასთან გული მოეგო და განიარაღებაზე ესაუბრა. და ეხლა როცა ვსაუბრობთ, სხვათა შორის დღეს თარიღსაც ვიტყვი. ასე რომ როცა ეს გამოქვეყნდება, გაიგებთ, რომ ჩვენ ვსაუბრობთ 17 აგვისტოს. და კუშნერი რამდენადაც მე ვიცი, სანამ ვსაუბრობთ, გზაშია ისრაელისკენ, რომ შეხვდეს პრემიერ-მინისტრ ნეთანიაჰუს. კარგი. ასე რომ აქ არაფერი ახალი როდი. მახსოვს ტრამპის ადმინისტრაციის პირველ თვეებში მათი ანტიტერორიზმის ხელმძღვანელი, ანტიტერორიზმის კი არა, არამედ ის ადამიანი, რომელიც უცხო ქვეყნების მიერ ძევლად აყვანილი ადამიანების გათავისუფლებაზე იყო პასუხისმგებელი, შეხვდა ჰამასს. და შემდეგ, რომ მიეღოთ შეთანხმება ძევლებთან დაკავშირებით, ვიტკოფი შეხვდა ჰამასს. მან ისიც თქვა, რომ ჰქონდა პირადი მომენტი ერთ-ერთ ჰამასის წარმომადგენელთან, ვისთანაც მოლაპარაკებებს აწარმოებდა. და ასე რომ ტრამპის ადმინისტრაციის რომელიმე მაღალი თანამდებობის პირი ხვდება ჰამასის წარმომადგენლებს. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ეს ჯარედ კუშნერია, ის პრეზიდენტის სიძეა და ასე შემდეგ. მაგრამ ახალი არ არის, რომ ტრამპის ადმინისტრაციაში მაღალი დონის პრეზიდენტის მრჩევლები, ვიტკოფიც მაღალი რანგის მრჩეველი, კუშნერი, როგორც მაღალი რანგის მრჩეველი, შეხვდა ჰამასის წარმომადგენლებს. და აქ, რა თქმა უნდა, ვეთანხმები. არ მომწონს გემო, არ მომწონს სუნი, არ მომწონს, იცით, ეს ჩემთვის არ არის კარგი. მეორე მხრივ, ყველაფერი საქმით ჩანს. დიახ, თუ ვიტკოფი ჰამასის წარმომადგენლებს შეხვდა. კუშნერი, არა, ვიტკოფის ჰამასთან შეხვედრამ ჩვენი მძევლები გაათავისუფლა, შარშენ, ხომ ასეა? ამ ფასის გადახდა ღირდა? და მე ვიტყოდი, ალბათ კი. და თუ კუშნერი დღეს ხვდება ჰამასს, ან გუშინ უნდა თქვა, მაგრამ ამ კვირაში. თუ ეს დაგვეხმარება კარგ შეთანხმებაში ღაზაში, ეხლა რა არის კარგი შეთანხმება ღაზაში? ამერიკელები ამბობენ და კიდევ ერთხელ ამბობენ, ჰამასმა უნდა განაიარაღოს თავი. ჰამასმა უნდა ჩააბაროს ყველა იარაღი, სხვა შემთხვევაში. და შეიძლება მათ სჭირდებათ რაღაც სახის შენარჩუნების საშუალება. მათზეც დიდი ზეწოლა, როგორც ირანელებს. ამიტომაც ეს მოლაპარაკებები მიმდინარეობს, არ ვფიქრობ, რომ თეთრ სახლში ვინმეს ჰამასის შესახებ ილუზიები აქვს. ვნახეთ, როგორ ესაუბრებოდა ტრამპი გათავისუფლებულ მძევლებს. ტრამპმა თქვა, იცით, ისინი ღაზაში არიან და საშინელ პირობებში და არც ერთი ღაზელი არ დაეხმარა მათ, ხო ასეა? მას ვფიქრობ, ძალიან ცოტა ილუზია აქვს, ხო ასეა? აშკარად შეიძლება მას მშვიდობა და სიმშვიდე სურს. შეიძლება მას უბრალოდ უნდა, რომ ღაზა უკანა პლანზე გადაიტანოს, რაც არ უნდა სურდეს, ხომ ასეა? მაგრამ მე არ ვხედავ, რომ ის ირანის ბირთვულ საკითხზე დათმობაზე წავიდეს და არც იმაზე, რომ ჰამასი უნდა განიარაღდეს. ეხლა თუ ჰამასს სჭირდება თვალის ასახვევი ფორმალობა, როგორც ამბობენ, იყო ასეთი რამ, რაც ღაზადან გამოვიდა არაბულ მედიაში. თქვეს, ჰამას სურს დარჩეს როგორც პოლიტიკური პარტია, რომელიც შეიძლება არსებობდეს მხოლოდ როგორც პოლიტიკური ძალა და არა როგორც სამხედრო ძალა. და თუ ეს ჰამასს განაიარაღებს, ეს არის ფასი, რომლის გადახდაზეც ისრაელი მზად უნდა იყოს. არა. აგვიხსენ. იმიტომ რომ ეს ტყუილია. ჰამას არ აქვს პოლიტიკური ბიურო და სამხედრო არა, ვიცი. იარაღის ჩამორთმევა. და სხვათა შორის ის 15 პუნქტიანი გეგმა, რომელიც ნეთანიაჰუმ ახლახან უარყო, კარდი ჰამასისა. ეს უკვე განზავებული ვერსია იმ 20 პუნქტიანი გეგმის, რომელიც ისედაც ცუდი იყო, მაგრამ ეს ნამდვილად ცუდია, რადგან ფორმულირება ძალიან ბუნდოვანია. თუ რა იარაღს ჩამოართმევენ, შეიძლება თავდაცვით იარაღს არც ეხებოდეს. და ისინი ღაზას არ ტოვებენ. იარაღს სადღაც შეინახავენ, სადაც სხვა ტერორისტები დააკვირდებიან. არა, და ჰამასი არ განიარაღდება, რადგან თუ ამას გააკეთებს, ჰამასი აღარ იქნება. აი მთავარი პრობლემა. ეს ქვეყნები, მათ შორის კატარი, სრული სია, ეხლა წინ არ მიდევს, გამოვიდნენ განცხადებით, მათ შორის არაბთა გაერთიანებული საამიროები და იორდანია. ეგვიპტე და არაბთა გაერთიანებული საამიროები, რატომ ვახსენებ მათ?
სამწუხაროა, რადგან ჩვენ აბრაამის შეთანხმებებს მათთან ერთად მოვაწერეთ ხელი და ისინი მართლაც კარგი მეგობრები იყვნენ ჩვენთვის. ისინი ყველანი ისრაელზე ერთად წავიდნენ. მან ცხადება გაავრცელეს ზუსტად მაშინ, როცა ქუშნერი აპირებდა ჰამასთან შეხვედრას. ეს დრო შემთხვევითი არ ყოფილა. მათ გაავრცელეს განცხადება, სადაც ისრაელი გააკრიტიკეს, თითქოს ის ხელს უშლის იმ საოცარ მშვიდობას, რომელიც შეიძლება გაჩენილიყო ღაზაში, ხომ გესმით როგორც არის. იცით, არის ადვილად შეგიძლიათ ნახოთ ზუსტი ტექსტი, მაგრამ ის გაბრაზებულია. ეხლა ეს არის გაბრაზებული ერთობლივი შეტევა ისრაელზე. ეს არის შემაშფოთებელი ნაწილი, რადგან რაც ხდება არის ის, რომ როდესაც დასავლეთი, როცა და ეს ქვეყნები, რომლებიც ისრაელს დაესხნენ თავს, დასავლური ქვეყნები არ არიან. ისინი დასავლეთის მენტალიტეტს უკეთესად ესმით, ვიდრე დასავლეთს მათი მენტალიტეტი ესმის. და შედეგად იციან როგორ გამოიყენონ ეს. და ამ დროს ესეთი ადამიანები, როგორიც არიან ქუშნერი და ვიტკოფი, ამერიკელი ებრაელები, ისინი ისრაელელებივით არიან 7 ოქტომბრამდე. არსებული წარმოდგენით, ხო? არა, თუ უბრალოდ შეთანხმებას მივაღწევთ, არა, თუ უბრალოდ ამას დავუშვებთ და მერე ვესაუბრებით, დიალოგს გავმართავთ და მერე შევძლებთ მათ დარწმუნებას. და ახლო აღმოსავლეთში ასე არ მუშაობს და მით უმეტეს ასე არ მუშაობს სისხლის მსმელ ტერორისტებთან. ასე რომ მე ამას ახლა არ ვამბობ. შეგიძლია თქვა, კარგი, მოусმინე, ჩვენი მტრები, ამას ყოველთვის შეგიძლია თქვა. ჩვენი მტრები ყოველთვის გვიხსნიან, იმიტომ რომ ბოლოს ყოველთვის ვამბობთ, გთხოვთ, გქონდეთ პალესტინის სახელმწიფო, გთხოვთ, წაიღეთ ჩვენი მიწა, გთხოვთ ეს გააკეთეთ, გთხოვთ ის გააკეთეთ. და ისინი უბრალოდ ამბობენ, არა, მადლობა. და შემდეგ თავის თავს იფეთქებენ ისრაელის ავტობუსებში და მსგავს რაღაცებში. ან, ხომ იცით, ან როგორც 25 წლის წინ, ხომ იცით, მოდით შევეჯახოთ ტყუპი კოშკებს. ასე პასუხობენ ისინი დასავლურ ლიბერალურ აზროვნებას. ეხლა ჩვენ მოგწონს დასავლური ლიბერალური აზროვნება. ჩვენ გვინდა ვიყოთ ასეთები, ეს კარგია. ეს ადამიანები ბოროტები არიან, დასავლეთი ბოროტი არ არის. მაგრამ მოусმინეთ, თუ თქვენ ბოროტების ხელშემწყობებო, ბოლოს მისი პარტნიორები ხდებით. და მე სწორედ ამიტომ მივმართავ ტრამპს, რომ არ დაკარგოს ფოკუსი. მესმის, რასაც ამბობთ, მან ჯერ არაფერი გაუკეთებია, მაგრამ მიზეზი, რატომაც არაფერი გაუკეთებია, ისაა, რომ მტერი არ აძლევს ამის საშუალებას. ეს მაწუხებს ახლა ყველაზე მეტად. და თქვენ ამბობთ, ბირთვულ იარაღს ვნახავთო. ეს ჯერ კიდევ გასარკვევია. ჩვენ ჯერ ბირთვულ იარაღამდე, თულ იარაღამდე არც კი მისულ ვართ, იმიტომ რომ იცით რა, ისინი უარყოფენ, არა, ჩვენ არ გვინდა ბირთვული იარაღი, ზუსტად ისე, როგორც ჰამასმა თქვა. კარგი, განვიარაღდებითო. არა, ისინი არ განიარაღდებიან, ისინი არ განიარაღდებიან. და ჩვენ ყურადღება უნდა გავამახვილოთ. კარგი, ხო, გაჩვენეთ. ერთი წამით. მინდა გიპასუხო. თქვი რომ ისინი არ განიარაღდებიან და არ ვეწინააღმდეგებ. მე ვფიქრობ, დიდი შანსია რომ ჰამასი არ განიარაღდება. ისინი უარს იტყვიან განიარაღებაზე. პირველ რიგში მგონია ძალიან აშინებთ ის, რომ თუ იარაღს ჩააბარებენ, სხვა ღაზელები, რომლებიც მათზე გაბრაზებულები არიან, ამოხოცავენ. დიახ, მათ აღარ ექნებათ კონტროლი. და მთელი იდეა იმაშია, რომ ისინი უბრალოდ პოლიტიკური პარტია იქნებიან იარაღის გარეშე. ასევე იცი, ეს ძალიან რთული რეგიონია. იარაღის გარეშე ისინი მოკვდებიან, ხომ ასე? ამიტომ ძალიან ცინიკურად ვუყურებ და სკეპტიკურად ვარ განწყობილი იმის მიმართ, რომ ისინი ოდესმე მართლაც ჩააბარებენ იარაღს. მაგრამ თუ მოლაპარაკებები მიმდინარეობს იმ ვარაუდზე, რომ ისინი განიარაღდებიან, რატო უნდა იყოს ისრაელი ის, ვინც ყველაფერს აფუჭებს? თუ ჩვენ არ გვჯერა, რომ ისინი ოდესმე განიარაღდებიან საერთოდ. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, თუ ისეთი ვითარებაა, რომ ტრამპმა მიაღწია ამ შეთანხმებას და ჩვენ ვეთანხმებით ამ შეთანხმებას, ეხლა მე ვფიქრობ და ჩვენ ეს გასულ კვირასაც განვიხილეთ. და მას შემდეგ, რაც გასული კვირა გავიდა, ამ საკითხზე არაფერი მომხდარა. გახსოვთ, ნეთანიაჰუმ საჯაროდ განაცხადა, მე უარს ვამბობ 15 პუნქტის მიღებაზე. და მას არც მოუწევდა მათი მიღება, რადგან ეს შეთანხმება ჰამასსა და მშვიდობის საბჭოს შორის იყო მიღწეული. ისრაელი ამაში არ მონაწილეობდა. ჩვენ არ მოგვიწერია ხელი ამ შეთანხმებაზე და შემდეგ არ დაგვირღვევია ის. ჩვენ შეთანხმების ნაწილი არ ვიყავით და ვამბობთ, რომ უარი ვთქვით. და შემდეგ ერთმა ჟურნალისტმა, როგორც გახსოვთ, ვაშინგტონში კითხა ტრამპს, გააქვთ რაიმე პასუხი იმაზე, რომ ნეთანიაჰუმ თქვენი შეთანხმება უარყო? მან თქვა. და შემდეგ ტრამპმა თქვა, ამაზე მოგვიანებით გიპასუხებთ ფაქტობრივად. და არაფერი უთქვამს. არაფერი უთქვამს. და უკვე ერთი კვირა ან ცოტა მეტი გავიდა. ეხლა საქმე ისაა, რომ ეს მაფიქრებინებს, რომ გარკვეული კოორდინაცია არსებობს. იმიტომ რომ თუ ტრამპს ნეთანიაჰუზე რაიმე ცუდის თქმა უნდოდა, შეეძლო ეთქვა. ეს მას ძლიერად აჩენს. მასზე ზეწოლა, იცით, წარსულშიც გაუკეთებია ეს. ეხლაც შეუძლია გააკეთოს. ვინ იცის? შეიძლება ქუშნერთან შეხვედრის შემდეგაც გააკეთოს ეს. რასაც ვამბობ ისაა, რომ ამ დრომდე არ გაუკეთებია. და ეს მაფიქრებინებს, რომ ნეთანიაჰუსა და ტრამპს შორის ამ საკითხზე უფრო მეტი შეთანხმებაა, ვიდრე ჩანს. და შეთანხმება, რომელიც თავიდანვე მკაცრად არის განსაზღვრული. სხვა სიტყვებით რო ვთქვათ, ღაზაში არაფერი მოხდება, თუ ჰამასი არ განაიარაღდება. არ ვფიქრობ, რომ ისრაელს მოქნილობის გამოჩენა უჭირს, რადგან რასაც არ უნდა დავპირდეთ, არაფერი მოხდება, თუ ჰამასი არ განაიარაღდება. ამიტომ მგონია, რომ ეს რეალურ სამყაროში მოლაპარაკების ნაწილია. ხომ ასეა?
შეიძლება ვაჩვენოთ მოქნილობა, მაგრამ ამის საჭიროება არ იქნება, რადგან შეგვიძლია ვთქვათ. თუ ისინი განაიარაღდებიან, მზად ვართ გავაკეთოთ ესა და ეს. და თუ ისინი არ განაიარაღდებიან, არ გავაკეთებთ არც A-ს, არც B-ს, არც C-ს. ვერ ვხედავ რა პრობლემაა. პირიქით, ისრაელისთვის მნიშვნელოვანია, რომ თავი წარმოაჩინოს როგორც ქვეყანა, რომელიც ყველაფერზე ავტომატურად არას არ ამბობს. განსაკუთრებით, როცა საქმე ეხება არას თქმას შეერთებული შტატების გეგმებზე, რომლებიც დამოკიდებულია ჰამასის განაიარაღებაზე. მარკ, კარგი, სანამ ლიბანზე გადავიდოდეთ, რომელიც ასევე კრიტიკული თემაა და უნდა განვიხილოთ, მინდა აღვნიშნო რაღაც, რაც ბოლო 10 დღის განმავლობაში მოხდა ღაზაში. ან როცა შენ იტყვი, იცი ისრაელი, რატო უნდა ვთქვათ ავტომატურად არა? ნება მომეცი გითხრა, რა არის უფრო ცუდი ავტომატურად უარის თქმაზე? უფრო ცუდია, რომ ავტომატურად ვამბობთ უარს და შემდეგ რეალურად ვუშვებთ, რომ ხელები შეგვიკრან. რაც გასულ კვირას მოხდა ღაზაში. შენ ამბობ, კი, ჩვენ უბრალოდ კიდევ ორი ჰამასის მეთაური გავანადგურეთ. ნება მომეცი რაღაც გითხრა. ერთი ისლამურ ჯიჰადს ეკუთვნოდა. ერთი მათგანი ისლამურ ჯიჰადს ეკუთვნოდა. Sorry. ერთ რამეს გეტყვით. ტანკი, ისრაელის ტანკი, გადაუარა ნაღმს, რომელიც ჰამასმა იქ დადო. ჯერ კიდევ არის გვირაბები. ჯერ კიდევ არიან ტერორისტები, არა მხოლოდ ტერორისტები, არამედ 7 ოქტომბრის ტერორისტები, რომელთა ძებნაც ბოლო ერთ კვირასა და ნახევარში შევწყვიტეთ. და საველე დამკვირვებლები, ახალგაზრდა ქალები, რომლებმაც 7 ოქტომბრამდე გააფრთხილეს და გააფრთხილეს. და გააფრთხილეს, რომ ჰამასი ვარჯიშობდა, რომ ჰამასი მიახლოვდებოდა ღობეს და გააფრთხილეს და მათ უთხრეს, გაჩუმდით. არა, გაჩუმდით, ჰამასი შეკავებულია. იგივე საველე დამკვირვებლები ისევ აფრთხილებენ. იმიტომ, რომ ჰამასი უახლოვდება იმას, რასაც ჩვენ ყვითელ ხაზს უწოდებთ. სინამდვილეში გადაკვეთა ის და მოიპარა. ისრაელის თავდაცვის ძალები, ანუ IDF, მათთვის ვინც არ იცის, IDF-ის აღჭურვილობა ეს ძალიან საშიშია. და ფაქტია, შენ თქვი, კი, ნეთანიაჰუმ თქვა, არა, მაგრამ მან და მისმა თავდაცვის მინისტრმა არმიას უთხრეს. და არმიის ხელმძღვანელმა, ორივემ, არმიის გენერალურმა შტაბის უფროსმა, ჩვენმა თავდაცვის მინისტრმა და ჩვენმა პრემიერ-მინისტრმა ძირითადად თქვეს, მოდი ცოტა დავწყნარდეთ, რადგან არ გვინდა თეთრი სახლი გავაღიზიანოთ. ეხლა შეიძლება დაეთანხმო, რომ ეს კარგი პოლიტიკაა. თეთრი სახლი არ გააღიზიანო. მე არ ვეთანხმები იმ შემთხვევაში, როცა ეს საფრთხეს უქმნის. იდეა ისრია ისრაელის თავდაცვის ძალების ჯარისკაცებზე. ამ შემთხვევაში მე არ ვეთანხმები, მაგრამ კარგი, შეიძლება ამაზე არგუმენტი მოიყვანო. მაგრამ ნუ გავაკეთებთ ისე თითქოს ნეთანიაჰუმ უბრალოდ უარი თქვა. მან თქვა არა, მაგრამ ის ისე არ იქცევა, თითქოს ნამდვილად უარს ამბობს. არა, სრულად. გაჩერდი ერთი წუთით. მთელი ეს დიდი ამბავი, ხო იცი? ის, რასაც ისრაელის კრიტიკოსები და მტრები და ასე შემდეგ ამბობენ, არის ის, რომ ისრაელმა უნდა გაიყვანოს ჯარები. ეს არის მთავარი საკითხი. ისრაელმა უნდა გაიყვანოს ჯარები ღაზადან. როცა ჰამასი რამდენიმე იარაღს ჩააბარებს, სანამ სრულად განიარაღდება, ეს არის მთავარი საკითხი, ხო ესეა? იდეა ისაა, რომ ისინი რამდენიმე თოფს ჩააბარებენ და ისრაელი რამდენიმე მეტრით უკან დაიხევს და ისინი გაჩერდებიან, მაგრამ ამას ისრაელი არ დაეთანხმება. და ჩვენც არ უნდა დავთანხმოთ. სწორია. რაც თქვენ წამოჭერით, ეს სხვა საკითხია. ანუ, ვამბობთ, რომ ვრჩებით იქ, სადაც ვართ, მაგრამ უკვე შევთანხმდით, რას ეძახიან ამას ჩუმად, ხო, არა საჯაროდ, რომ ჩვენ არ ვიქნებით ზედმეტად აგრესიულები იმაზე, რაც ხდება ყვითელი ხაზის მათ მხარეს. და აქ მინდა რაღაცა თქვა, რადგან ვიცი, როგორ მუშაობს ეს რეალურ სამყაროში, ხო ასე? თქვათ არის 7 ოქტომბრის დამნაშავე, რომელიც მათი საზღვრის მხარესაა, ხო ასე? ეხლა ჩვენ დაველოდებით დარღვევას, რომელიც აუცილებლად მოხდება. და შემდეგ უცებ მას დაარტყამენ პასუხად იმაზე, რასაც ისინი გააკეთებენ. სხვა სიტყვებით, იდეა თითქოს ისრაელმა უეცრად შეწყვიტა ჰამასის სამიზნეების განადგურება. ეს გავს ლიბანს, რაზეც ახლავე ვისაუბრებ. თუ ჰამასი პროვოკაციას მოაწყობს, თუ ჰამასის მებრძოლები გადმოვლენ ყვითელ ხაზს ჩვენს მხარეს, ეს გვაძლევს საშუალებას, რომ პასუხი გავცეთ და ძლიერად დავართ. და ძლიერი პასუხი აუცილებელი არ არის, რომ მაშინვე იყოს. შეიძლება ერთი დღის შემდეგაც იყოს. შეიძლება მაშინ, როცა ყველაფერი დალაგებული იქნება და დასართმელად მზად ვიქნებით. სხვა სიტყვებით, მერჩივნა სრული თავისუფლება მქონოდა მოქმედებაში. რა თქმა უნდა, მერჩივნა. და ისრაელს ეს არ დაუთმია. მაგრამ ვფიქრობ, რომ ისინი როგორც ყველა საბრძოლო ოპერაციაში არიან, არსებობს მოქმედების არეალი. ყოველთვის არსებობს შეზღუდვები, რომელსაც ან თავად იწესებ, ან საერთაშორისო საზოგადოება გიწესებს. და ასე რომ კიდევ ერთხელ ისრაელს არ სთხოვენ, რომ უკან დაიხიოს ყვითელი ხაზიდან. და თუ მართალია, რომ ისრაელს სთხოვენ შეზღუდოს თავისი ქცევა, მხოლოდ ის ფაქტი, რომ ბოლო რამდენიმე დღეში გავანეიტრალეთ ტერორისტების მაღალი რანგის მეთაურები ღაზაში, აჩვენებს, რომ ამის შენარჩუნება ისრაელს შეუძლია. თუ ისინი გადაკვეთენ ყვითელ ხაზს და ჩვენს აღჭურვილობას მოიპარავენ, ეს დარღვევაა. მათ ამის უფლება არ აქვთ და ჩვენ გვაქვს უფლება პასუხი გავცეთ.
ჩვენ დაზვერვის თანამშრომლები მუდმივად აკვირდებიან, სად არიან მათი ხალხი და სად შეგვიძლია sapasukho დარტყმა მივაყენოთ. მეუბნებით, რომ დღეს გვირაბის აფეთქება არ შეგვიძლია. რა თქმა უნდა, შეგვიძლია დღეს გვირაბი ავაფეთქოთ, როგორც პასუხი მათქმედებებზე. და კიდევ ერთხელ, ეხლა ცნობილი რუთი ბლუმის სიტყვებს ციტირებ, ხომ ასეა? საბოლოოდ, ისინი მოგცემენ მიზეზებს, რომ გავაკეთოთ ის, რაც საჭიროა. ასე რომ, შენ ამბობ, რომ ეს შეიძლება დღეს გაკეთდეს და არა ხვალ. მაგრამ კარგი, ომში ბრძოლისთვის მოთმინებაც საჭიროა. ადრე შევაქე პრეზიდენტი ტრამპი ირანის საკითხზე, როცა თქვა: კარგი, მე ამას მოვიგებ. დრო ჩემს ხარესაა. ისრაელი ახლა ღაზის სექტორის 60%-ს აკონტროლებს. შესაძლოა მეცეც. შესაძლოა დრო ჩვენს წინააღმდეგ არ არის. ჰამასი მართალი ხარ, გულისმოb იყო ასეთი ანგარიში. ხშირად ასეთ ანგარიშებს ავრცელებენ ადამიანები, რომლებსაც მთავრობა არ მოსწონთ. დიახ, ისრაელში. ანგარიში თითქოს ჰამას იმდენივე მებრძოლი ყავს, რამდენიც 7 ოქტომბერს ყავდა. ბოდიში ეს სისულელია. ეს ცუდი რეპორტაჟია. ნებისმიერი ობიექტური კრიტერიუმით, ჰამასი როგორც ორგანიზებული სამხედრო მანქანა, ჩრდილის ფრაგმენტიც კი აღარ არის იმასთან შედარებით, რაც ადრე იყო. მათი სამხედრო მანქანა განადგურებულია. ამის საუკეთესო მტკიცებულებაა ის, რომ როცა ჰამასის მაღალი რანგის ლიდერს ხოცავთ, ადრე ისრაელში რაკეტებს ისროდნენ. ახლა კი უცებ აღარ არის რაკეტები, იმიტომ რომ უცებ მოეწონეთ. იმიტომ კი არა, რომ ჰერცლის ებრაული სახელმწიფო წაიკითხეს და სიონისტები გახდნენ. არა, ისრაელის შემაკავებელი ძალა მუშაობს და ისინი სუსტები არიან. ჩვენ გამარჯვების სტრატეგიაზე ვართ და შეგვიძლია გარკვეული შეზღუდვებით, რა თქმა უნდა. შეგვიძლია ამ გზით წავიდეთ. და ვფიქრობ, რომ ისრაელისთვის რისკი მინიმალურია. არდი, იმედი მაქვს, რომ მართალი ხართ, მაგრამ მე მთლიანად შევიცვალე ამ საკითხზე ჩემი შეხედულება, დიახ, მტერი გვაძლევს ლეგიტიმაციას. მაგრამ იმის გამო, რომ ამან სიცოცხლე დაგვაკარგვინა, მე ეს დამოკიდებულება შევიცვალე. არა, ნუ დაელოდებით თქმას. კარგი, თქვენ დებთ შეთანხმებას მთავარ ტერორისტ იასერ არაფათთან და მეორე დღეს ქვეყნის მასშტაბით თვითმკვლელი ტერაქტები ხდება. არა, მე აღარ მჯერა, რომ ჩვენი მტრის ბოროტნებას უნდა ვეღრდნობოდეთ გამართლებად. ჩვენ უკვე გვაქვს გამართლება. უკვე გვაქვს. ახლა მოდით ლიბანზე ვილაპარაკოთ, რადგან ეს ის არენაა, სადაც მართლა იყო იმედის საფუძველი. ლიბანის მთავრობა და ისრაელის მთავრობა შეთანხმებას დებდნენ, რომელსაც შეერთებული შტატები შუამავლობდა. ჰეზბოლას წინააღმდეგ ერთად ებრძოლათ და ლიბანის არმიას მიეცა საშუალება ჰეზბოლას კონტროლირებადი ტერიტორიები დაეკავებინა. რომ ენახათ, შეძლებდნენ თუ არა ამას, თავად ისრაელის არმიის გარეშე. ახლა აი ისევ იგივე ხდება. რამდენიმე დღის წინ 3 ისრაელი ჯარისკაცი მძიმედ დაიჯრა. ჰეზბოლა ესკალაციას აძლიერებს. და ექსპერტების აზრით, ვისაც ვენდობი, ირანმა გასცა ამის ბრძანება. ისლამურმა რესპუბლიკამ გასცა ამის ბრძანება. ისინი ესკალაციას აძლიერებენ. და ლიბანის არმია კარგად ვერ ართმევს თავს. მაგრამ ის, რაც ლიბანის მთავრობას კარგად გამოსდის, ისევ ისრაელზე თავდასხმაა. ასე რომ ნაკლებად, ანუ ყველაფერზე უნდა ვდარდობდე. დიახ, 7 ოქტომბრის შემდეგ ასეა. ყურადღება უნდა გაამახვილო მთავარზე. მაგრამ სინამდვილეში ლიბანიდან ძალიან პოზიტიურ რამეებს ხედავ. ეხლა რა მოხდა? ჰეზბოლას ლიდერობა ძირითადად ლიკვიდირებულია. ჰეზბოლას სამხედრო მანქანა ძირითადად განადგურებულია, ძალიან დასუსტებულია. ჰამასის მსგავსად ისინი მხოლოდ ჩრდილის ნამსხვრევად არიან ქცეულნი, იმასთან შედარებით, რაც ადრე იყვნენ ძალაუფლების პროექციის თვალსაზრისით. კარგი, ეს ყველაფერი ფაქტია. ამ ძალიან კარგი ამბის ერთ-ერთი უარყოფითი შედეგი, რადგან ძალიან კარგია, რომ ჰეზბოლა აღარ არის ის ძლიერი სამხედრო მანქანა, რაც ადრე იყო, ამას ერთი უარყოფითი შედეგი აქვს. ირანის რევოლუციური გვარდია ახლა ლიბანშია და უშუალოდ აკონტროლებს ჰეზბოლას. კარგი, ისინი ბრძანებებს გასცემენ და ეს შეურაცხყოფა არა მხოლოდ ისრაელისთვის, ეს შეურაცხყოფა ლიბანელებისთვისაც. ადრე მაინც არსებობდა ეს მოჩვენებითი წარმოდგენა, რომ ჰეზბოლა იყო ლიბანური ორგანიზაცია, რომელიც ირანის ორბიტაში იყო, ირანის მოკავშირე, მაგრამ მაინც ნამდვილი ლიბანური ორგანიზაცია. და ეხლა ეს მითიც საბოლოოდ ჩარეცხილია, რადგან ირანელი მეთაურები მათ ეუბნებიან რა გაკეთო. მაგრამ საერთო ტენდენცია ლიბანში ძალიან პოზიტიურია. ზოგჯერ უნდა მოითმინო და მოთმინებით იყო. და ნებომომეცით განმარტო, როცა ხდება დარღვევები, რა ხდება, არის ის, რომ ისრაელის სამხედროები, ისრაელის დაზვერვის ხალხი, ისინი ამკაცრებენ ზომებს. მათ აქვთ მთელი სია იმისა, რაც სურთ გააკეთო. და როცა ჰეზბოლა არ ღვევს ცეცხლის შეწყვეტას და აკეთებს იმას, რაც ამ კვირაში გააკეთეს და როგორც სწორად აღნიშნეთ, დღეს რამდენიმე ისრაელი მამაცი, ახალგაზრდა მამაკაცი საავადმყოფოშია, რადგან ისინი ჰეზბოლას ძალადობის მსხვერპლი გახდნენ. დიახ, მაგრამ საბოლოოდ ყველა ის ახალგაზრდა ისრაელი მრაელი მამაკაცი, რომლებიც საბრძოლო ძალებში მსახურობენ ლიბანში, ისინი იმარჯვებენ. და ჩვენ ვცვლით რეალობას. და მინდა გითხრათ, ცოტა ხნის წინ ლიბანელ მეგობარს ვესაუბრე.
მის სახელს არ დავასახელებ, ბოდიშს ვიხდ. მაგრამ იცით, ისრაელში არიან ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ ლიბანიდან უნდა გამოვიდეთ. განსაკუთრებით მემარცხენეები. დიახ, უნდა დავიხიოთ უკან. მან მითხრა, რომ ეს ყველაზე ცუდი რამ იქნება, რაც ისრაელმა შეიძლება გააკეთოს. ლიბანელმა ეს მითხრა და მინდა იცოდეთ, რომ ის ქრისტიანი არ არის. ის სხვა ერთ-ერთი თემიდანაა. მან მითხრა, რომ ლიბანისთვის ყველაზე ცუდი რამ, რაც ისრაელმა შეიძლება გააკეთოს, არის ძალიან სწრაფად ლიბანიდან გასვლა. რატომ? იმიტომ რომ ბოლო 1 წლის განმავლობაში, უпростоრად, ბოლო 2 წლის განმავლობაში ჩვენ ვასუსტებდით ჰეზბოლას ძალას, რაც რა თქმა უნდა კარგია ისრაელისთვის, მაგრამ ძალიან კარგია ლიბანისთვისაც. ის ამბობს, თუ ისრაელი სწრაფად გაიყვანს ჯარს ლიბანიდან და მე ვფიქრობ, რომ ტრამპის ადმინისტრაცია ამას კარგად ხვდება, რადგან გუში ვნახეთ მათი ელჩი ლიბანში, როცა კითხეს, უნდა გაიყვანოს თუ არა ისრაელმა ჯარი უსაფრთხოების ზონიდან, მან თქვა, არა. პირველი რაც უნდა მოხდეს, ჰეზბოლამ უნდა დაყაროს იარაღი. ეს მაძლევს საფუძველს ვიფიქრო, რომ ტრამპის ადმინისტრაცია ყურადღებით აკვირდება მოვლენებს და კარგად ესმის რა ხდება. რადგან როგორც ჩემმა ლიბანელმა მეგობარმა მითხრა, თუ ისრაელი გაიყვანს ჯარს ლიბანიდან, ეს აღიქმება როგორც ჰეზბოლას გამარჯვება. და ასე რომ, ყველაფერი რაც გავაკეთეთ მათი ძალისა და გავლენის შესამცირებლად ლიბანში, თუ მათ შეუძლიათ გამარჯვების გამოცხადება, ეს კარგი არ არის, მაგრამ ვფიქრობ, საერთო ტენდენცია რუთი, კარგია. ეხლა როგორც ადრე პოდკასტში ვთქვი და არ მინდა შეურაცხყოფა მოგატენო, შეგიძლია იყო ქალბატონი პესიმისტი. დიახ. მე ვფიქრობ ეს სწორია. მნიშვნელოვანია რომ რუთი ბლუმი იყოს იქ, იცი? იყოს იქ, რომ ცუდი ამბები გვაცნობოს და გვაჩვენოს, რაზე უნდა ვირელვოთ. მაგრამ ვფიქრობ, მნიშვნელოვანია ღრმად ჩაისუნთქო. რეალობას შეხედო და თქვა, მოისმინე, საქმეები ბევრად უკეთაა ვიდრე ადრე იყო. შემდეგ კითხვას დაგისვამდი. არის თუ არა დღეს ღაზაში არსებული მდგომარეობა ბევრად უკეთესი ისრაელისთვის, ვიდრე 1 წლის წინ იყო? პასუხი კი არის. არის თუ არა დღეს ლიბანში მდგომარეობა ბევრად უკეთესი, ვიდრე შარშან ამ დროს იყო? პასუხი კი არის. არის თუ არა ირანთან დაკავშირებული მდგომარეობა ბევრად უკეთესი, ვიდრე შარშან ამ დროს იყო? კი. საერთო ჯამში ვითარების განვითარება კარგია. ეს არ ნიშნავს, რომ წყალში საფრთხეებს აღარ უნდა ვეძებოთ. უნდა ვეძებოთ. ყურადღება არ უნდა მოვადუნოთ, მაგრამ პესიმიზმში გადასვლა რუთი არასწორი სტრატეგია. კარგი, ასე რომ უბრალოდ ამით დავასრულოთ, კარგი? აბსოლუტურად მართალი ხარ. ყველაფერი ყველა მხრივ უკეთესია. უკეთესია, კარგი? შეიძლება არა ირანის ხალხისთვის, რადგან ისევ მათ სიკვდილით სჯიან და კლავენ და ისინი პრობლემაში არიან. და კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, როგორც ყოველთვის, მინდა ხაზი გაუსვა ამ გადაცემაში. ჩვენ არ დაგვიწყებია ირანის ხალხი. და ისინი არიან ნამდვილი მსხვერპლები ამ ყველაფერში, რომლებსაც სჭირდებათ, მათ გადარჩენა სჭირდებათ. ეს ყველასთვის უკეთესია, არა მხოლოდ მათთვის. სჯობს მსოფლიოს, რომ გაათავისუფლოს ისინი იმ საზიზღარი რეჟიმისგან და გქონდეთ საზოგადოება, რომელსაც შეუძლია აყვავება ისე, როგორც ირანის ხალხს შეუძლია. ისინი ჭკვიანები არიან, ისინი გამჭრიახები არიან და ისინი არ უნდა დავივიწყოთ. ეს ერთია. მაგრამ ნება მომეცით დავასრულო. გეუბნებით რატომ არ ასეთი? ჩემი პესიმიზმი და სევდა სწორედ იქიდან მოდის, რომ ვამბობ, ჩვენ გვქონდა ეს გამარჯვებები. ყველაფერი, რასაც ამბობთ, სიმართლეა. ჰამასი და ჰეზბოლა დასუსტებულია, ირანი დასუსტებულია და ეხლა შემოდის დასავლეთი, ბევრი არაბული ქვეყნის დახმარებით. ამბობენ, რომ ისრაელი ბარიერია. როცა იმარჯვებ, ეს არ არის ის დრო, როცა ამბობ, კარგი, ვნებდებით. ეს არ არის ის დრო, როცა მოლაპარაკებებს აწარმოებ იმ ადამიანებთან, ვისაც ამარცხებ. ეს არ არის სწორი დრო. საქმე ბოლომდე უნდა მიიყვანო. და სხვათა შორის, რაც თქვი შენს ლიბანელ მეგობარზე, აბსოლუტურად მართალია. და სწორედ ამიტომ ვარ გაბრაზებული პრეზიდენტ ჯოზეფ აუნზე, რადგან ის მუდმივად ამახვილებს ყურადღებას იმაზე, რომ ისრაელი დამნაშავეა და უნდა გავიდეს. კარგი. უთხარი მადლობა ისრაელს, რომ დაგეხმარა იმ ხალხის დამარცხებაში, ვინც შენთვისაც მტრები არიან. და ვიტყვი ამას, რადგან ჩვენს პროგრამას უწოდებთ Israel and Diplomatic. და ეხლა შემიძლია თქვა ის ყველაფერი, რასაც ისრაელის დიპლომატობის დროს არ ვიტყოდი. მაგრამ ასევე ვეტყოდი ლიბანის პრეზიდენტს. შენ არ იქნებოდი ლიბანის პრეზიდენტი ისრაელის გარეშე. და ვეტყოდი ლიბანის პრემიერ-მინისტრს და ლიბანის საგარეო საქმეთა მინისტრს, რომ თქვენ არ იქნებოდით თქვენს პოზიციებზე ისრაელის თავდაცვის ძალების გარეშე. რადგან როდესაც ჰეზბოლა იყო ხელისუფლებაში, ამ ყველაფრის დაწყებამდე მათ ჰქონდათ ვეტო და არასოდეს მოგცემდნენ უფლებას, რომ ეს თანამდებობები დაგეკავებინათ. ფაქტი, რომ ლიბანი დღეს უფრო დამოუკიდებელია, ვიდრე ბოლო თაობაში ოდესმე ყოფილა, იმითაა განპირობებული, რომ ჰეზბოლა დასუსტა და ეს ისრაელის დამსახურება. და შეიძლება ამას საჯაროდ ვერ ამბობდეთ, მაგრამ მე ამას პირად საუბარში გეუბნებით და აღიარეთ. თქვენ დღეს ლიბანის პრეზიდენტი არ იქნებოდით, რომ არა ისრაელის დარტყმა და ჰეზბოლას დასუსტება. თქვენ იქ მხოლოდ იმიტომ ხართ, რომ ჰეზბოლა განადგურებულია და ეს თქვენ არ გაგიკეთებიათ. ეს ჩვენ გავაკეთეთ. აბსოლუტურად. და შემდეგ კვირამდე უბრალოდ კიდევ ერთ რამეს ვიტყვი, რაც დღეს 17 აგვისტოს ხდება. და ჩვენ შემდეგ პოდკასტამდე უკვე გვეცოდინება შედეგები. პრემიერ-მინისტრი ბენიამინ ნეთანიაჰუს პარტია, რომელიც კნესეთში ყველაზე დიდი პარტიაა,
მართავს პრაიმერულ არჩევნებს და გადაწყდება, როგორი იქნება ლიკუდის სია, ლიკუდის პარტიის სია. და ეს ასევე გავლენას მოახდენს 27 ოქტომბრის ეროვნულ არჩევნებზე. ასე რომ საინტერესო იქნება, შეიძლება ამაზე ვისაუბროთ კიდეც. გადაცემის ბოლოს უფრო მეც ვისაუბრებთ ისრაელის პოლიტიკაზე, თუ ამის საშუალება გვექნება. ამის გაკეთებას მოუთმელნად ველი. მომავალ კვირაში შევხვდებით რუთი. ნახვამდის.